ეს ძალიან განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი ვიდეო გვაქვს. ლივგუდის პროდუქტების შემქმნელები, დოქტორი რაიანი და ლიზა გუტკინი, გაგიზიარებენ მთავარ სახელმძღვანელოს დანამატების სწორად მიღების შესახებ. თქვენ გაიგებთ იდეალურ დროს, სწორ თანამიმდევრობას და საუკეთესო კომბინაციებს მაქსიმალური შედეგებისთვის. უყურეთ ყურადღებით და აღმოაჩინეთ თქვენი ჯანმრთელობის მთელი ძალა. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით. ჩვენთან ერთად არის ლიზა, ჩვენი პროდუქტების საგანმანათლებლო მიმართულების დირექტორი. მე კი გახლავართ დოქტორი რაიანი, ლივგუდის პროდუქტების გავითარების დირექტორი. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა მეგობრებო, კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩატარდება. თუმცა მინდა რომ ერთი რამ იცოდეთ და გთხოვთ. ყურადღებით იყოთ. ჩვენ უკვე მივიღეთ ისეთი კითხვები, რომლებზე პასუხის გაცემაც აქამდე არასოდეს მოგვწევია. ჩვენ გვსურს, რომ მაქსიმალურად ბევრ მათგანს გავცეთ პასუხი და დარწმუნებული ვარ, ამ დღევანდელი ზუმიდან ბევრ ახალ და სასარგებლო რამეს შეიტყობთ. ასე რომ ყურადღებით მოგვისმინეთ. დიახ, მოგესალმებით. ჩვენ პროდუქტების სატრენინგო ზუმში, სადაც გაიგებთ თუ როგორ შეუძლია ჩვენ საოცარ დანამატებს თქვენი ჯანმრთელობისა და სიცოცხლის ხანგრძლივობის გაზრდა. სანამ დავიწყებდეთ, თუ კი ჯერ კიდევ არ გაგიკეთებიათ ეს, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა გქონდეთ წვდომა ყველა მასალაზე და არ გამოგჩეთ ახალი პროდუქტების ჩაშვება. ასევე აქტიურად დააკომენტარეთ. ჩვენ ძალიან გვიყვარს თქვენი გამოხმაურების კითხვა და აზრების გაზიარება იმის შესახებ, თუ რა ისწავლეთ ახალი. როგორც რაიანმა აღნიშნა, დღეს კითხვა-პასუხის დღეა. ყოველი თვის ბოლოს ორშაბათ ჩვენ სწორედ ასეთ ცოცხალ ეთერს ვუთმობთ კითხვა-პასუხს. საქმე ისაა, რომ ჩვეულებრივი ტრენინგების დროს ჩვენ არ ვპასუხობთ იმ კითხვებს, რომლებიც არ ეხება კონკრეტულად იმ დღეს განსახილველ თემას. მაგალითად, თუ ვსაუბრობთ პროტეინზე, ჩვენ არ ვუპასუხებთ კითხვებს ჩვენ ახალ პროდუქტზე, ლიანზე. აი დღეს კი სწორედ ის დღეა, როდესაც შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვა დასვათ. ყველა პროდუქტზე. ოღონდ, რა თქმა უნდა, ეს კითხვები უნდა ეხებოდეს პროდუქტებსა და ჯანმრთელობას. თუ კითხვები უფრო მეტად ბიზნესს ეხება, გთხოვთ მიმართოთ ხარდაჭერის გუნდს მისამართზე support.livgood.com. მოდით გადავიდეთ საქმეზე. მე უკვე მაქვს რამდენიმე კითხვა, რომლებიც ხშირად მეორდება, რადგან ახლახან ჩავუშვით ჩვენი ახალი დანამატი ლიანი. ყველაზე მთავარი კითხვა ასეთია. ინსტრუქციაში წერია, რომ უნდა მივიღოთ 2 კაფსულა ყოველი ჭამის წინ, თუმცა ზოგიერთი ადამიანი ამბობს, რომ დღეში მხოლოდ 2-ჯერ ჭამს. ზოგი კი ხანგრძლივ შიმშილს მიმართავს და დღეში საერთოდ ერთხელ იკვებება. რას გვეტყვით ამაზე დოქტორ რაიანი? პასუხობს ბატონი რაიანი. მადლობა ლიზა. ლიანის მიღების ძირითადი პროტოკოლი არის 6 კაფსულა დღეში. ასე რომ თქვენ არ ხართ მკაცრად მიბმული კონკრეტულად კვებაზე. სასურველია რომ მიიღოთ 2 კაფსულა ჭამამდე 30 წუთით ან 1 საათით ადრე. ჯამში 6 კაფსულა დღეში, თუმცა თუ ამ გრაფიკს ვერ იცავთ, არც ესაა პრობლემა. შეგიძლიათ აბსოლუტურად თავისუფლად მიიღოთ 2 კაფსულა უზმოზეც. თუ საუზმეს ტოვებთ ან უბრალოდ არ გშიათ, მერე კი გადადიხართ სადილსა და ვახშამზე, ეს სრულიად მისაღებია. ჩვენ უკვე ჩავატარეთ ცალკე ზუმი ლიანის შესახებ, სადაც ვისაუბრეთ იმაზე თუ როგორ უნდა მოხდეს დოზირების ტიტრაცია, ანუ დოზის თანდათანობით ზრდა. ხშირად ადამიანებმა ლიანის მიღება დასაწყისში შეიძლება იგრძნონ ლიანის მიღების დასაწყისში შეიძლება იგრძნონ მუცლის მსუბუქი სპაზმები ან დისკომფორტი. ეს სრულად ნორმალური და მოსალოდნელი რეაქციაა, თუმცა ყველას არ აღენიშნება ეს. თუ ეს თქვენს შეგემთხვათ, შეგიძლიათ დაიწყოთ დაბალი დოზით და ნელ-ნელა გაზარდოთ. მაგალითად, 1 კაფსულა დღეში 3-ჯერ ან 2 კაფსულა დღეში 2-ჯერ. თავადვე დააკვირდით, რა გრაფიკი მუშაობს თქვენს ორგანიზმზე. საუკეთესოდ, მაგრამ საბოლოო მიზანი მაინც დღეში 6 კაფსულის მიღებაა. შესანიშნავია, სანამ ისევ ლიანის თემაზე ვართ, აი კიდევ ერთი კითხვა. შეუძლიათ თუ არა ადამიანებს მისი მიღება, თუ ისინი პარალელურად იყენებენ ისეთ პრეპარატებს, როგორიცაა ოზემპიკი ან ტირზეპატიდი, ანუ GLP-1 რეცეპტორების აგონისტებს. დიახ, რა თქმა უნდა. მოდით შეგვაშინებს GLP-ს პირველის ხსენება. ვიცი რომ დღეს მას ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს და
ეს აბსოლუტურად ნორმალურია. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია გარკვეული თანდევი ფაქტორები. თუმცა გახსოვდეთ ერთი რამ, საკვები თავად ააქტიურებს GLP პირველს. ბაქტერიები, სხვადასხვა მკვებავი, ნივთიერებები, ეს ყველაფერი ბუნებრივად ააქტიურებს GLP-1-ს. არის ჩვეულებრივი რეცეპტორი ჩვენს ორგანიზმში. როდესაც ადამიანი ჭამს, ორგანიზმი მას ააქტიურებს, რაც ზრდის ინსულინის სეკრეციას, რათა სხეული მოემზადოს გლუკოზისა და შაქრის მისაღებად. ეს რეცეპტორი ასევე აწვდის სიგნალს ტვინს დანაყრების შესახებ, რომ შევანელოთ ჭამის პროცესი და ანელებს საკვების გადაადგილებას კუჭ-ნაწლავის ტრაქტში, რათა ორგანიზმმა მეტი მკვებავი ნივთიერება შეიწოვოს. ასეა მოწყობილი ჩვენი სხეული, ასე რომ თუ თქვენ იღებთ GLP-1 ერთის პრეპარატებს, ლიანის გამოყენება მაინც თავისუფლად შეგიძლიათ. მათ შორის არანაირი კონფლიქტი ან უკუჩვენება არ არსებობს. ლიანში შუამავალი ერთ-ერთი კონკრეტული ინგრედიენტი ახალი ზელანდიის სვის ექსტრაქტია. სწორედ რომ ურთიერთქმედებს GLP-1-ის რეცეპტორთან, როგორც აგონისტი. ანუ ის მოქმედებს მსგავსი პრინციპით, როგორც ეს რეცეპტორული მედიკამენტები. თუმცა ეს მცირედი დუბლირება არანაირ ნეგატიურ გავლენას არ ახდენს და აბსოლუტურად უსაფრთხოა. კარგით, კიდევ ერთი კითხვა ლიანის შესახებ. თუ ადამიანს არ სურს წონის დაკლება, კონკრეტულად სასწორზე ციფრების შემცირება, მაინც უნდა მიიღოს ლიანი? მაგალითად, თუ ადამიანს აქვს დიაბეტი, მაგრამ წონა ნორმაში აქვს. დიახ, რა თქმა უნდა, აქ საუბარია უფრო მეტად იმაზე, თუ რა მიზანი გაქვთ სხეულის კომპოზიციასთან მიმართებაში. ჩვენ ყველას გვსურს სხეულის კომპოზიციის გაუმჯობესება. პირადად მეც მინდა ეს, მით უმეტეს ასაკის მატებასთან ერთად, როდესაც კუნთოვანი მასის შენარჩუნება რთულდება. ასე რომ ეს პროდუქტი ყველას სჭირდება. თუმცა გაითვალისწინეთ, როდესაც იყენებთ GLP-1-ის აგონისტებს ან ლიანს და იღებთ მათგან მაქსიმალურ სარგებელს, თქვენ უფრო მეტად გესაჭიროებათ მკვებავი ნივთიერებების მიღება და ორგანიზმის დანამატებით შევსება. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ნაკლებს ჭამთ, კალორიულ დეფიციტში ხართ, რაც ხანგრძლივ პერსპექტივაში ჩვენი აზრით არ არის კარგი იდეა და ამაზე უკვე ვისაუბრეთ. სხეულის კომპოზიციის გასაუმჯობესებლად აქცენტი უნდა გააკეთოთ მაქსიმალურად სუფთა საკვებზე. ლიზა, იქნებ შენ დაამატო რამე ამაზე. ასევე მნიშვნელოვანია დანამატები, რადგან საკვები უფრო ნელა გადაადგილდება კუჭში და ორგანიზმმა შეიძლება ვერ მოახდინოს საჭვლის მომნელებელი პროცესების ოპტიმიზაცია. შესანიშნავია, გადავიდეთ სხვა კითხვაზე, რომელიც ამინომჟავებსა და პროტეინს ეხება. კითხვა ასეთია: რატომ უნდა მივიღოთ ჩვენი ამინომჟავები? თუ პარალელურად ვსვამთ შრატის პროტეინს, რომელსაც ისედაც აქვს შესანიშნავი ამინომჟავური პროფილის შემცველობა. პროტეინი ხომ სრულფასოვანი საკვები წყაროა. ეს იგივეა, რომ ვთქვათ, დღეს შევჭამე 3 კვერცხი, რომელიც მდიდარია ამინომჟავებით. ამიტომ ამინომჟავებს აღარ დავლევ. არა, ჩვენ გვჭირდება დანამატები, რათა ორგანიზმში უზრუნველყოთ მათი ოპტიმალური დონე. პროტეინი არის როგორც კარგი სტეიკი ან კვერცხი, მაგრამ ამინომჟავების დამატება მაინც აუცილებელია. და კიდევ ერთი კითხვა პროტეინის შესახებ. ერთ-ერთმა პარტნიორმა მკითხა, მას სურდა 20 ფუნტის დაახლოებით 9 კილოგრამის დაკლება და როდესაც მისი მონაცემები, სიმაღლე და წონა შევიყვანე სხეულის მასის ინდექსში, კალკულატორში აღმოჩნდა, რომ ამ წონის დაკლების შედეგადაც კი ის მაინც ჭარბი წონის კატეგორიაში რჩებოდა. ამიტომ მაშინაც კი თუ ფიქრობთ, რომ თქვენი მიზანი მცირეა, არაპირებთ მარათონის სირბილს ან 50 ფუტის დაკლებას, არამედ მხოლოდ 20-ის, თქვენ მაინც უნდა იანგარიშოთ პროტეინის გრამები თქვენი იდეალური წონის მიხედვით და არა იმ წონის მიხედვით, რაც ახლა გაქვთ. გამოიყენეთ BMI კალკულატორი, შეიყვანეთ თქვენი სიმაღლე და ითამაშეთ ციფრებით, რათა ნახოთ რა წონა ჩაგსვამთ
ნორმალურ დიაპაზონში. და გაითვალისწინეთ, რომ BMI არის სრულყოფილი და უზადო სისტემა. ინტერნეტში ასევე შეგიძლიათ იპოვოთ იდეალური წონის გამოსათვლელი, სპეციალური კალკულატორები თუ ეს უფრო გაინტერესებთ. რაც შეეხება სუპერრედს, სუპერწითლები, კითხვა. მე მას ვიყენებ მაღალი არტერიული წნევის დროს. გაქვთ კიდევ რამე რეკომენდაცია? გულსის ძარცვა სისტემასა და წნევის დარეგულირებაზე ჩვენ გვაქვს დიდი ტრენინგი ჩვენს YouTube არხზე, სადაც უამრავი ინფორმაციაა, თუმცა რაც შეეხება კონკრეტულად სუპერ წითლებს, ის სასარგებლოა არა მხოლოდ გულისთვის, არამედ 3 ძირითადი მიმართულებით. ფიზიკური გამძლეობა, რადგან მასში შემავალი ნიტრატები ზრდის ენერგიას და პროდუქტულობას და ასევე სექსუალური დისფუნქციის დროს, რადგან ის მუშაობს დაახლოებით იმავე პრინციპით, როგორც ვიაგრა და მსგავსი პრეპარატები, აფართოებს სისხლძარღვებს ნიტრატების მეშვეობით. დიახ, ასია. რობერტა, აუცილებლად ეწვიეთ YouTube-ის არხს, სადაც ნახავთ დაწვრილებით ვებინარებს გულსის ძარცვა დაავადებებზე, მაღალ წნევასა და ქოლესტერინზე. კარგით, გადავხედოთ კითხვებს იმის შესახებ, თუ რა ახალი პროდუქტები გამოდის და რა სიახლეებს გეგმავთ. ბევრს არ გავაჭინაურებ და გეტყვით, რომ მალე გამოვა ბავშვების მულტივიტამინების საღეჭი რეზინები, რომლითაც აღვრთოვანებულები დარჩებით. ბაზარზე მსგავსი ანალოგი უბრალოდ არ არსებობს. ასევე მუშაობთ ჰიდრატაციის სპეციალურ ხაზზე. რადგან უდიდეს მნიშვნელობას ვანიჭებთ უჯრედულ ჰიდრატაციას, სწორედ ამიტომ გვიყვარს ასე ძალიან კრეატინიც. გარდა ამისა, მუშაობთ ქალების ჰორმონალური ბალანსის და მამაკაცების ჰორმონალური მხარდაჭერის პროდუქტებზე და კიდევ პირველად ექსკლუზიურად აქ გაჟღერდება ვმუშაობთ ძილის პროდუქტზე, სლებ პროდუქტ. უკაცრავად, მანამდე კუჭნაწლავის პროდუქტია. ახლა ვასრულებთ მუშაობას პროდუქტების შტამებზე, რათა დავწმუნდეთ, რომ ისინი იქნებიან აბსოლუტურად იდეალური, საუკეთესო და სუფთა, რაც კი საერთოდ ხელმისაწვდომია და ბოლოს ძილის პროდუქტი. ეს იქნება CBN-ის კანაბინოლი, ბაზარზე ბევრი სხვა სასარგებლო ინგრედიენტით. თუ არ იცნობთ კანაბიდიოლს, გადახედეთ მის თვისებებს ძილის გასაუმჯობესებლად. ჩვენ უკვე დავტესტეთ რამდენიმე საცდელი პარტია და შედეგები არის საოცრად პოზიტიური. ძალიან ველოდები ამ პროდუქტს, თუმცა გახსოვდეთ, რომ ძილი ბევრად არის დამოკიდებული ცხოვრების წესზეც და ამაზეც გვაქვს ცალკე ვებინარი ჩვენს YouTube-ზე. შემდეგი ძალიან ხშირი კითხვაა. შეიძლება თუ არა პროდუქტის ზედოზირება ზოგადი პრინციპი ასეთია, რადგან ჩვენი პროდუქტები დამზადებულია ნატურალური საკვები ბაზისგან. პასუხია არა, თუმცა არის რამდენიმე მომენტი, რაც უნდა გვახსოვდეს. კრეატინი საინტერესო ელემენტია. მას ვიღებთ საკვებიდან, მაგრამ ჩვენი ორგანიზმი თავადაც აწარმოებს მას. გესმით ჩემი ხმა? ყოველ ჯერზე როცა გვერდზე ვიხედებით, გამოსახულება იცვლება. მეგობრებო, ბოდის გიხდით ამ ტექნიკური ხარვეზისთვის. აი ახლა მგონი ყველაფერი გამოსწორდა. ლიზა, კრეატინზე ამბობდი. კრეატინს ორგანიზმი თავადაც გამოიმუშავებს და საკვებიდანაც ვიღებთ, თუმცა ასაკის მატებასთან ერთად მისი მარაგი იკლებს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის რეკომენდაციას ვუწევთ კრეატინის მუდმივ მიღებას. აქ არ არის საჭირო ციკლურობა, ანუ შესვენების გაკეთება. დიახ, და მინდა დავამატო, მაგალითად ჩვენი მულტივიტამინები ისედაც შეიცავს მაღალ დოზებს. ამიტომ მათი იმაზე მეტი მიღება, რაც მითითებულია, საჭირო არ არის. იგივე ეხება ვიტამინ D-ს. მისი დოზა უნდა შეარჩიოთ სისხლის ანალიზის მიხედვით, რადგან ვიტამინ D-ს ზედმეტმა რაოდენობამ შეიძლება ტოქსიკურობა გამოიწვიოს. აი კიდევ ერთი კითხვა, რომელსაც მუდმივად მიგზავნიან. ჩვენ ლიანში შედის ვიტამინი B12,
100 მიკროგრამი ყოველ 2 კაფსულაში და რადგან დღეში 6 კაფსულას სვამთ, ადამიანებს ეშინიათ. გაითვალისწინეთ, რომ ვიტამინ B12-ს არ გააჩნია ზედა ტოქსიკური ზღვარი, რადგან ის წყალში ხსნადია და ორგანიზმში ზედმეტს შარდთან ერთად მარტივად გამოდევნის. ის არ გროვდება ცხიმოვან ქსოვილებში, როგორც ცხიმში ხსნადი ვიტამინები A, D, E და K. აი ამ 4 ვიტამინს კი ნამდვილად სჭირდება კონტროლი. მაგრამ რაც შეეხება ისეთ პროდუქტს, როგორიცაა მეთილენის ლურჯი, არა, ჩვენ არ გვინდა, რომ ის ყოველდღიურად მთელი ცხოვრების მანძილზე მიიღოთ. აქ არის გამონაკლისები, რადგან ამ პროდუქტის მიზანია მიტოქონდრიების ფუნქციის ოპტიმიზაციის სტიმულირება. რაც ასაკის მატებასთან ერთად ძალიან კომპლექსური თემაა. საუკეთესო პროდუქტები ქოლესტერინის დასაწვავად ასევე შეგიძლიათ იხილოთ ჩვენი YouTube-ის არხზე. რაც შეეხება პროსტატის ჯანმრთელობას, მამაკაცის მულტივიტამინებში ჩვენ დავამატეთ ლიკოპინი. დიახ, ლიკოპინი სულ უფრო მეტ ყურადღებას იქცევს პროსტატის ჯანმრთელობის კუთხით. ის არის საოცარი ანტიოქსიდანტი, რომელიც პირდაპირ პროსტატაში აკუმულირდება. ლიზა ასევე საუბრობდა ამინომჟავების პროფილზე პროტეინში. ბოლო დროს მეცნიერული მიდგომა შეიცვალა. ძველი მოსაზრება, რომ ორგანიზმი ერთ მიღებაზე მხოლოდ 30 გრამ პროტეინს ითვისებს, სიმართლეს არ შეესაბამება. ჩვენ ვხედავთ, რომ სხეულს შეუძლია ერთ მიღებაზე 30 გრამზე მეტი პროტეინის ათვისებაც. ხოლო ამინომჟავებზე რაც შეეხება, აქ პრინციპი მარტივია. რაც მეტი, მით უკეთესი, რადგან იმ მაქსიმალურ ზღვარს, სადაც ის მავნე გახდება, ადამიანების უმეტესობა მაინც ვერასდროს მიაღწევს. შემდეგი კითხვა შეიძლება თუ არა ლიანის მიღება ჭამის შემდეგ. დიახ, შეგიძლიათ მიიღოთ ჭამის შემდეგაც, პრობლემა არ არის. უბრალოდ ჭამამდე მიღება უფრო ეფექტურია, მაგრამ ლიანში არის სხვა ინგრედიენტებიც, რომლებიც მაინც სასარგებლოა მეტაბოლიზმისა და წონის მენეჯმენტისთვის. შეიძლება თუ არა გადავიტანოთ პროდუქტები ქილებიდან სპეციალურ პაკეტებში, ჩანთებში. მეგობრებო, ჩვენ სერიოზულად მუშაობთ ეკოლოგიურად უფრო სუფთა შეფუთვაზე. საბედნიეროდ ჩვენი ქილები არ არის ერთჯერადი გამოყენების პლასტმასი, რაც ძალიან გვახარებს, რადგან ჩვენ მხარს ვუჭერთ გარემოს დაცვას და გვსურს ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში. ასე რომ, მალე იხილავთ უფრო მეტ პროდუქტს სპეციალურ პაკეტებში, რადგან მათ დამზადებაზე ნაკლები მასალა იხარჯება და ასევე გამოვიყენებთ უფრო მეტად გადამუშავებად პლასტმასს. ლიანის ძირითადი შემანარჩუნებელი დოზა არის 6 კაფსულა დღეში. ეს არის 180 კაფსულა 30 დღის მარაგისთვის. ჩვენ შეგვეძლო ის ფხვნილის სახით გამოგვეშვა საზომი კოვზით, მაგრამ მას ექნებოდა საშინელი გემო, ამიტომ კაფსულების საუკეთესო გამოსავალი აღმოჩნდა. კითხვა ლორასგან. რა განსხვავებაა პროტეინის საკვებიდან მიღებასა და კოქტეილებიდან მიღებას შორის? ჩვენი შრატის პროტეინისგან ორგანიზმი თითქმის სრულად ითვისებს 20 გრამს. ახლახან ვუსმენდი საინტერესო პოდკასტს. მაგალითად, თუ შეჭამთ სტეიქს, რომელიც შეიცავს 25 გრამ პროტეინს, მისი გადამუშავების შემდეგ ორგანიზმი რეალურად ვერ ითვისებს სრულ 25 გრამს. დაფქული ხორციდან, ფარშიდან პროტეინის ათვისება უფრო ადვილია, რადგან ის უკვე მექანიკურად დაშლილია და სხეულს ნაკლები მუშაობა უწევს. აი, ჩვენი პროტეინის იზოლატიდან კი ორგანიზმი თითქმის 100%-ით ითვისებს სრულ 20 გრამს. კოქტეილები არის ძალიან მოხერხებული 100%-ით კომფორტული, როცა გეჩქარებათ და რაც თავარია, ის გაძლევთ საშუალებას მიიღოთ საჭირო რაოდენობის სუფთა პროტეინი ზედმეტი კალორიების გარეშე. სულ რაღაც 100 კალორია 20 გრამ პროტეინზე. თუ კი ორ კვებას შორის თითო კოქტეილს დალებთ, ეს არის დამატებით 40 გრამი პროტეინი სულ რაღაც 200 კალორიად. ეს ძალიან მარტივია და რეალურია. ვიტამინი D-ს წყარო, ჩვენი DK2 მიღებულია ცხვრის მატყლისგან.
ლანოლინ, ხოლო ბავშვების ახალ მულტივიტამინებში, რომელიც მალე გამოვა, ვიტამინი D მიღებულია ორგანული ლიქენისგან, რომელიც არის 100%-ით მცენარეული. კითხვა ღვიძლის ფუნქციონირებაზე. ღვიძლის არაალკოჰოლური ცხიმოვანი დაავადება დღეს მთელ მსოფლიოში უდიდესი პრობლემაა, რომელიც ბავშვებშიც კი გვხვდება. ეს კატასტროფაა და პირდაპირ კავშირშია იმ საკვებთან, რასაც მივირთმევთ და ცხოვრების წესთან. დიეტას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ფაქტორ 4 და ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავები ძალიან სასარგებლოა ამ დროს. თუმცა თუ გაქვთ ღვიძლის დაავადება, აუცილებლად გაიარეთ კონსულტაცია თქვენს მკურნალ ექიმთან და ანალიზების მიხედვით იმოქმედეთ. ასევე შეგიძლიათ მომწეროთ მე და გამოგიგზავნით მეტ ინფორმაციას. მეგობრებო, უკვე 15 წუთია ეთერში ვარ და უამრავი კითხვა დაგროვდა. როგორც ადრე აღვნიშნეთ, თუ გაქვთ ძალიან სპეციფიკური სამედიცინო კითხვები, გთხოვთ პირდაპირ მომწეროთ ელ-ფოსტაზე. მე დაგეხმარებით და უფრო დეტალურ ინფორმაციას მოგაწვდით, ვიდრე ამას მოკლე ეთერში ვასწრებთ. ჩვენ ვცდილობთ ეს შეხვედრები იყოს სწრაფი, რადგან ვიცით, რომ თქვენი დრო ძალიან ძვირფასია. ჩემი მეილის მისამართია liza@live.com. სხვათა შორის, ჩვენი ყველა პროდუქტის ნახვა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე. გადადით აღწერაში მოცემულ ბმულზე, დააჭირეთ სექციას Learn More, გაიგეთ მეტი, სადაც ასევე განთავსებულია სატრენინგო ვიდეოები და რა თქმა უნდა, თვალი ადევნეთ ჩვენს YouTube არხს, სადაც ყოველ ორშაბათს უკვე დიდი ხანია ვატარებთ სატრენინგო ზუმებს. მე კიდევ რამდენიმე კითხვას უცებ შევეხები. კითხვა ორგანიზმის გატუტოვნებაზე. ეს პროცესი იწყება დილიდან. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი დილის რუტინა, რადგან ამ დროს კუჭი ცარიელია. ეს არის საუკეთესო დრო გაფილტრული ან უკუოსმოსის წყლის მისაღებად, რომელსაც აქვს მაღალი pH. დღის განმავლობაში ორგანიზმი ისედაც გამოიმუშავებს მჟავას კუჭში და ჰომეოსტაზი უდიდეს როლს თამაშობს ჩვენს სისტემაში. გარკვეული პროდუქტების გატუტოვნებაზე ნერვიულობა ადამიანების უმეტესობისთვის ნაკლებად პრობლემური უნდა იყოს. მთავარია ზოგადი კვების და ნუტრიციული დონე, რაზეც ორგანიზმი მომენტალურად რეაგირებს. ქალების ჰორმონალური პროდუქტი ჯერ არ გამოსულა, მას მომავალ 2 კვირაში იხილავთ. სუპერედის მიღება კი შეგიძლიათ დღის ნებისმიერ მონაკვეთში. მე მას ვიყენებ ვარჯიშის წინ ან შუა დღისას ენერგიის ასამაღლებლად. მეც ძალიან მიყვარს მისი დალევა გვიან შუა დღისას. მეგობრებო, უარი თქვით შაქრიან და გაზიან სასმელებზე. შეზღუდეთ კოფეინი დილის 11 საათის შემდეგ. სერიოზულად გეუბნებით, გაზიანი სასმელები უნდა ამოიღოთ რაციონიდან და ჩაანაცვლოთ ისეთით, როგორიცაა ჩვენი ამინოს, ან სუპერრედს, ან თუნდაც სუპერგრენს. ასევე იყო კითხვა გლუტათიონზე. მე ის ძალიან მიყვარს, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვიპოვეთ ისეთი ფორმა, რომელიც ორგანიზმში ეფექტურად შეიწოვება პარალელურად პირის ღრუდან მიღებისას. რაც შეეხება ასკორბინას მჟავას, ვიტამინ C, მალე იხილავთ ჩვენს ახალ ფორმულას, სადაც ის ჩანაცვლდება ორგანული აცეროლას ბალით. ეს სიახლე შეეხება პროდუქტების მომავალ პარტიებს და ბავშვების ვიტამინებსაც, ასე რომ ეს შესანიშნავი სიახლეა. ჩვენი ვანილის პროტეინის 30 პორციიანი შეფუთვაც მალე გამოვა და ის იქნება სპეციალურ პაკეტში, ანუ ჩანთაში. მიუხედავად იმისა, რომ ბაზარზე პროტეინის ფასები კატასტროფულად გაიზარდა, ჩვენ მაინც ვინარჩუნებთ ძველ ფასებს და თქვენთვის მათ არ ვწევთ მაღლა. და ბოლო კითხვა კოლაგენის პეპტიდებზე, ანუ კოლაგენის პეპტიდები შეიძლება თუ არა კოლაგენის ჩათვლა დღიურ პროტეინის ნორმაში. ლიზა, შენ რა სიტყვი?
მე არ ვთვლი, თუმცა შენ ყოველთვის ამბობ, რომ არც უნდა ჩავთვალოთ. დიახ, მე ვამბობ არა. კოლაგენი არ უნდა მიათვალოთ თქვენს დღიურ პროტეინის მიზანს, რადგან მას აქვს სრულიად უნიკალური ამინომჟავური თანმიმდევრობა. ის არ მონაწილეობს კუნთების პროტეინის სინთეზში. კოლაგენი სულ სხვანაირად მოქმედებს, მას აქვს სრულიად განსხვავებული სტრუქტურა. ამიტომ მე მას არ ვითვლი. თუმცა თუ ლიზა ითვლის, ეს მისი ნებაა. საერთოდ დღეში 10-დან 30 გრამამდე კოლაგენი აბსოლუტურად საკმარისია და მის დიდ რაოდენობით მიღებას აზრი არ აქვს. მეგობრებო, ჩვენ ჯერ კიდევ შორს ვართ დასასრულისგან, მაგრამ დრო იწურება. ბოდის გიხდით, რომ ყველა კითხვას ვერ ვუპასუხეთ. ლიზა, პროტეინის ბარებზე რას გვეტყვი? ხომ ვმუშაობთ მათზე? დიახ, ვმუშაობთ. მე კარგად მესმის თქვენი, რადგან ბაზარზე მხოლოდ 2 ბრენდია, რომელსაც თავად ვჭამ და ისიც უკვე მომეწყინა. ძალიან რთულია იპოვო ისეთი პროტეინის ბატონი, რომელიც არ იქნება გადატვირთული კალორიებით, მაგრამ იქნება ყუათიანი, ექნება ბევრი პროტეინი, ცოტა შაქარი და ბევრი უჯრედისი. ასე რომ ჩვენ ვმუშაობთ ამაზე. ასევე გუკითხეს, გამოვუშვებთ თუ არა რაიმეს ცხიმის წვისთვის ან კუნთების გასაძლიერებლად. ჩემი პასუხია, როგორც წესი, ბაზარზე არსებული ეგრეთ წოდებული ცხიმსაწველები და თერმოგენიკები უბრალოდ ხელოვნურად გიჩქარებენ გულისცემას, როგორც კოფეინის დიდი დოზა. ამ პროდუქტების უმეტესობა არის ნაგავი და ხშირად დაბინძურებულიც კია. ამიტომ თუ მათ ყიდულობთ, კარგად შეამოწმეთ ბრენდის ლაბორატორიული ტესტები. ჩვენ მხარს არ ვუჭერთ თერმოგენიკებს. კუნთებისთვის ჩვენ გვაქვს საუკეთესო კრეატინი, შრატისა და მცენარეული პროტეინები და როგორც კრისტიმ იკითხა, დიახ, პროტეინის ბარები აუცილებლად იქნება. დიახ, ჩვენ ეტაპობრივად გადავხედავთ ჩვენს ნაკრებებსაც. ახალი პროდუქტების შემოსვლასთან ერთად ჩვენ მათ შევცვლით და დავაკონკრეტებთ. თუმცა როგორც რაიანმა თქვა, კიდევ 5 ახალი პროდუქტია გზაში, ამიტომ ამ წუთას ცვლილებებს არ ვაკეთებთ, რათა ყოველ კვირა არ მოგვიწიოს ნაკრებების გადაკეთება. ცოტაც მოითმინეთ, ჩვენ ვართ აბსოლუტურად გულწრფელები თქვენთან. დიახ, ჩვენ ჩავანაცვლებთ ასკორბინეს მჟავას აცეროლას ბალით. მიუხედავად იმისა, რომ ეს კომპანიისთვის უფრო ძვირი ჯდება, ჩვენ ყოველთვის პირდაპირ გეუბნებით ყველაფერს. კითხვა შეიძლება თუ არა 16 წლის მოზარდმა მიიღოს პროტეინი, რა თქმა უნდა შეიძლება. პირადად მე 14-15 წლის ასაკიდან ვიღებ პროტეინს და ამაში ცუდი არაფერია. აბსოლუტურად აქ პრობლემა არ არსებობს. და რაც შეეხება კანადაში CBD-ს მიწოდებას, მესმის, რომ ეს მტკივნეული თემაა. კანადის კანონმდებლობა არ გვაძლევს მისი იმპორტის საშუალებას. სავარაუდოდ, იმიტომ რომ მათ სურთ ადგილობრივი ბაზრისა და ბრენდების დაცვა. ზუსტად არ ვიცით, ძალიან წინააღმდეგობრივ პასუხებს ვებრძვით. ეს ძალიან ბევრ ქვეყანაშია და ამიტომ ამ საკითხებზე ჩვენ სერიოზულად ვმუშაობთ, რადგან ყველა ქვეყანას უნდა თავისი ბაზრის გავითარება და არ უნდა უცხო ბიოპროდუქტის შეტანა თავის ქვეყანაში. ესაა ძალიან დიდი პრობლემა, რომელზეც ჩვენ ვმუშაობთ და ვიბრძვით. და ბოლოს მინდა მადლობა გადავუხადო ჯოელს თბილი სიტყვებისთვის მულტივიტამინების მიღების თაობაზე. ხშირად ადამიანები მეკითხებიან, რატომ გრძნობს სახეზე ალის აკურას და სიწითლეს. მულტივიტამინის მიღების შემდეგ რატომ ხდება ეს? ზოგჯერ მათ არც იციან ამ 5 დანამატიდან რომელმა გამოიწვია ეს. საქმე იმაშია, რომ ნიაცინი აფართოებს სიხსძარღვებს და იწვევს ამ შეგრძნებას, განსაკუთრებით მაშინ, თუ ვიტამინს იღებთ უზმოზე. ამიტომ აუცილებლად მიიღეთ ის საკვებთან ერთად. თუ დილით მსუბუქად საუზმოთ, მაშინ გადაიტანეთ მულტივიტამინის მიღება სადილზე. კუჭში საკვების მყარი ბაზის არსებობა ამ რეაქციას თავიდან აგაცილებთ. ამავე კონტექსტში ჩვენი პროდუქტი ელექტროციტები იწვევს ეგრეთ წოდებულ
პარესთეზიას. ეს არის ჩხვლეტისა და ქავილის შეგრძნება სახესა და კანზე მისი მიღების შემდეგ. მე ძალიან მიყვარს ეს შეგრძნება. ეცინება ქალბატონ ლიზას. დიახ, მეც მიყვარს. ადამიანების უმეტესობას უყვარდება ეს შეგრძნება. როგორც კი იგებენ, რომ რატომ ხდება ეს არის ბეტა-ალანინის დამსახურება. ეს ძალიან მაგარი პროცესია, თუმცა თუ ვინმეს სძულს, მესმის მათი. კითხვა თვალის ჯანმრთელობაზე. მე ძალიან კარგად მესმის ეს კითხვა, რადგან თავადაც ნელ-ნელა მიჯდება მხედველობა. 53 წლის ვარ. მიიღეთ ისეთი ელემენტები, როგორიცაა ლუთეინი და ზეაქსანტინი, რომლებიც შედის ჩვენს მულტივიტამინებში. ფაქტორ 4-ში კი შედის უბიქინოლი. კითხვა პოდაგრის დროს სუპერგრეინის, სუპერრედისა და პროტეინის მიღებაზე. პოდაგრაზე ჩვენ ჯერ არ გადაგვიღია ვიდეო, მაგრამ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, რადგან ვიცი, რომ ბევრი ადამიანი იტანჯება ამით. დიახ, და გაითვალისწინეთ, რომ თითოეული ორგანიზმი უნიკალურია და ყველაზე სხვადასხვა რამ მოქმედებს ალერგიულად. ამიტომ მოусმინეთ თქვენს სხეულს და დააკვირდით, რა იწვევს გამწვავებას. კითხვა თირკმელების გაძლიერებაზე. მეგობრებო, თირკმელების დაავადებები დღეს გლობალური პრობლემაა. თირკმლის გადანერგვის უხშირესი მიზეზი არის დიაბეტი, რომელიც თავის მხრივ იწყება ინსულინ რეზისტენტობით. ეს უკანასკნელი კი ჭარბი წონითა და სიმსუქნით. ამიტომ მიაქციეთ ამას ყურადღება. ეს არის თირკმლების უკმარისობის, თვალის დაავადებებისა და ამპუტაციების ნომერ პირველი მიზეზი, რადგან ზიანდება და ანთებადი ხდება მიკროკაპილარები, მცირე სისხლძარღვები. ასე რომ ყოველთვის უნდა ვეძებოთ პრობლემის გამომწვევი ძირეული მიზეზი. თუ თირკმელების პრობლემა გააქვთ დიაბეტი, გააქვთ სიმსუქნე, რა ხდება თქვენს ორგანიზმში? უნდა გაარკვიოთ ძირეული მიზეზი. აბსოლუტურად მნიშვნელოვანია ეს. კარგით, მეგობრებო, დღეისთვის დავამთავროთ, ამით დავასრულოთ. დიდი მადლობა. უზომოდ ვაფასებთ, რომ ბოლომდე ჩვენთან ერთად დარჩით. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ჩავეტიოთ 15 წუთში, მაგრამ დღეს 25 წუთი გამოგვივიდა, რადგან უბრალოდ ძალიან გვიყვარს თქვენთან ურთიერთობა. დიახ, ნამდვილად. და ჩვენ აუცილებლად ავტვირთავთ წინა თვის კითხვა-პასუხს და ბმულსაც, ასევე რომ თუ ის გამოტოვეთ, შესაძლოა თქვენს კითხვებზე პასუხები სწორედ იქ იპოვოთ. გირჩევთ აუცილებლად უყუროთ ამას. თქვენ საუკეთესოები ხართ. გისურვებთ მშვენიერ დღეს და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, მეგობრებო, ტკბილად იყავით. ნახვამდის. So if you guys missed that, maybe your questions were answered there, but it's a great watch. You guys rock. Have a great day. See you next time. Bye. Bye-bye. დღეისთვის სულ ეს იყო. ახლა თქვენ ზუსტად იცით, როგორ გამოიყენოთ ლივგუდის პროდუქტები თქვენი ორგანიზმისთვის მაქსიმალური სარგებლით. გახსოვდეთ, რომ რეგულარულობა თქვენი წარმატებისა და კარგი განწყობის გასაღებია. თუ გსურთ შემოუერთეთ ჩვენს ჯანმრთელობის საერთაშორისო კლუბს და დაიწყოთ თქვენი გზა, იხილეთ ბმულები ქვემოთ და დაგვიკავშირდით პირდაპირ. გაუფრთხილდით თავს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ ჩემი არხი. დიდი მადლობა.